სულ რამდენიმე წუთში თბილისის საქალაქო სასამართლოში 8 პირის საქმეზე სასამართლო პროცესი დაცვის მხარის მტკიცებულების გამოკვლევით განახლდება. იურისტების ხელში უკვე არის ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც დგინდება, რომ ირაკლი მიმინოშვილის და თორნიკე გოშაძის ვიდეო კადრებს, რომელიც პროკურატურას საქმეში მთავარ მტკიცებულებად აქვს ჩადებული, აღენიშნება მონტაჟის კვალი. მაგალითად, იურისტები განმარტავენ, რომ ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით ვიდეო რამდენიმე ეპიზოდად იჭრება, მაგალითად თორნიკე გოშაძის ვიდეოს რამდენიმე მონტაჟის კვალი აღენიშნება. თავდაპირველად ჩანს თორნიკე გოშაძე, შემდეგ კადრი უკვე იცვლება და მის წინ ჩანან პოლიციელები, არადა იურისტები განმარტავენ, რომ იმ ტერიტორიაზე, სადაც გოშაძე იდგა, სამართალდამცველები საერთოდ არ იმყოფებოდნენ. უკვე დასკვნით ეტაპზეა რვა ბრალდებულის საქმე, დაცვის მხარის საბოლოო მტკიცებულებები უნდა გამოიკვლიონ. დღევანდელ სასამართლო პროცესზე დააყენებს იურისტის შუამდგომლობას ამ ექსპერტიზის დასკვნის დასაშვებობასთან დაკავშირებით. ამის შემდეგ უკვე ბრალდების მხარე გადაწყვეტს, უდავო იქნება თუ არა ეს მტკიცებულება, თუ პროკურატურა ამას უდავოდ არ ჩათვლის. გამოდის, რომ ექსპერტი დამატებით უნდა მოვიდეს სასამართლოში გამოკითხვაზე და უნდა თქვას, რომ ამ ვიდეო კადრებს აღენიშნება მონტაჟის კვალი, რაც ექსპერტმა თავადვე ჩაწერა დასკვნაში. იურისტები ამბობენ, რომ მთელი ამ 8 თვის განმავლობაში, როდესაც 8 სინდისის პატიმარი არის პატიმრობაში, დადგინდა მხოლოდ ის, რომ საქმე თეთრი ძაფით არის შეკერილი. ეს დავაყენებთ შუამდგომლობას, ვინაიდან ლევან სამხარაული სასამართლო ეროვნული ბიუროდან უკვე მივიღეთ დასკვნები იმ ვიდეო მასალაზე, რომელიც ედავებია ბრალდების მხარე ედავება ჩემი დაცვის ქვეშ ყოფებს, რომ თითქოს და ჯგუფურ ძალადობაში მიიღეს მონაწილეობა. ამასთან ერთად ექსპერტიზის დასკვნით დადგინდა, რომ აღნიშნულ ვიდეო კადრებზე აღინიშნება მონტაჟის კვალი და შესაბამისად კადრები არ არის უწყვეტი. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მტკიცებულება სასამართლოსთვისა და ჩვენთვისაც, რომ შემაჯამებელი გადაწყვეტილების დროს სასამართლომ უნდა გაიზიაროს ამასთან ერთად ის გარემოება, რომ კადრები, რომლის საფუძველზეც დღეს ბრალდებულებს აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა აქვს შეფარდებული, ასე ვთქვათ, არ არის უტყუარი. უკვე დასასრულს მიახლოვდა სასამართლო პროცესი და ჩვენ დაცვის მხარე, რასაც ვამბობდით დასაწყისშივე, ზუსტად დავადასტურებთ იმ ფაქტს, რომ აღნიშნული ბრალდება არის უსაფუძვლო და არანაირი მტკიცებულებები არ არსებობს ბუნებაში. შესაბამისად, გადავდივართ ჩვენ უკვე დაცვის მხარის მტკიცებულებების გამოკვლევაზე და შემდგომ უკვე ჩვენ გავაკეთებთ დასკვნის სიტყვის მიმოხილვას, რითაც დასტურდება მხოლოდ ერთი რამ, რომ მევხია კასრაძე არის უდანაშაულო და სასამართლომ ერთადერთი გადაწყვეტილება უნდა გამოიტანოს, რომ ის და სხვა ბრალდებულები ცნოს უდანაშაულოდ. საინტერესოა ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღებს პროკურატურა ახალ ექსპერტიზის დასკვნასთან დაკავშირებით და გახდის თუ არა ამ მტკიცებულებას უდავოდ ბრალდების მხარე რამდენიმე წუთში, ზუსტად 12 საათზე გაიხსნება 8 ბრალდებულის სასამართლო პროცესი.